გერას ჩემს ხოვრებაში ძალიან დიდი ადგილი უკავია. იქიდან გამომდინარე, რომ გერა საშუალებას მოძლევს პირველ რიგში გადავაადგილდე და ნავიგაცია მქონდეს უმაღლეს დონეზე, ასევე ბუნებასთან ურთიერთქმედება საშუალებას მოძლევს, რომ ვიპოვო ჩემი თავი. მე ვარ ნიკოლოზ წიკლაური, 25 წლის. უკვე 3 წელია რაც მუშაობ იუსტიციის სახლის სატელეფონო ცენტრში. მოსვლის დღიდანვე იუსტიციის სახლმა ფართოდ გამიღო მისი კარი და მომცა შესაძლებლობა, რომ გამხდარიყავი მისი ძლიერი და ღირსეული გუნდის წევრი. მე ასევე ვარ პროგრამისტი, წერ კომპიუტერულ პროგრამებს, რომელიც საშუალებას მოძლევს განსაზღვრო ჩემი შესაძლებლობების მაქსიმუმი. იუსტიციის სახლი მოძლევს შესაძლებლობას, რომ ეს პროგრამები დაუნერგო სამუშაო პროცესში და შედეგად ჩემი სამუშაო სივრცე გავხადო უფრო ადაპტირებული და მორგებული ჩემზე. გამარჯობა ნიკოლოზ, ციკლაური მისია. ჩემს ხოვრებაში ასევე საკმაოდ დიდი ადგილი უკავია მუსიკას. განსაკუთრებით სიამოვნებას მანიჭებს ფორტეპიანოზე დაკვრა. მაქვს საერთაშორისო ფესტივალებზე გასვლის გამოცდილებაც. გერმანიაში ოქროს პავის ფესტივალზე ჩემს ქვეყანას ამოღე პირველი ადგილი. როცა გარემო მორგებულია შენ საჭიროებებზე, მაშინ შენი ძალისხმევა მიმართული არის მხოლოდ საქმის ხალისიანა და ხარისხიანა შესრულებაზე. თუ გიყვარს შენი საქმე და შენ საქმეს გულით აკეთებ, შეუძლებელი არაფერია, თავი არის მიზანდასახულობა და სწორი ხელშეწყობა. ამ ორი კომპონენტის გაერთიანებით ყველაფერი შესაძლებელია.